ეკლესიისა და ხელისუფლებების ურთიერთობაზე იყო რაღაც დისკუსია საპატრიარქოში. მე ცოტა ეტყობა თუთუცი ვიყავი. თავხედი ახალგაზრდა და რაღაცები გამოვთქვი, რომ დამოკიდებულება იყო ძალიან ხშირად ძალიან დაძაბული, მინევზა ეს ჩვენი საუბარი და წამომყევი ერთი შენო. წავიდა, გავყევი უკან კვალში და ხატი მაჩვენა. აბა თუ იცი ეს რა არის? მოთხარს წმინდა გიორგი არის მეთქი უწმინდესი მეთქი. არა, სხვა ვერაფერს ვერ ხვდებიო? დავიბინე ძალიან და ეს მისგან არ იყო, რომ ვთქვათ რაღაც ადამიანი უხერხულ მდგომარეობაში ჩაიყენებენ და ვერ ხვდები მეთქი უწმინდესო მითხარი მეთქი რა არის მეთქი. აი დააკვირდიო ყველა უმრავლესი ხატები წმინდა გიორგის არისო გამარჯვებული წმინდა გიორგის. ეს ხატიო და ილორი წმინდა გიორგის ხმალა მოხებულ. ესო საბრძოლველად მიმავალი წმინდა გიორგი არის, რომელსაც წინა აქვსო გამარჯვებებიო. აი ესო მნიშვნელოვანი არისო, ეს დაიმახსოვრეო. საბრძოლველიო წინა გვაქვს. ის აღარ არის, მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ.